უფრო დეტალურად ჩავიდეთ დარგობრივ ჟურნალისტიკის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან განხრაში, ვისაუბრეთ მუსიკის ჟურნალისტიკაზე. მინდა რომ ქალბატონი მარინა ქავთარაძე ჩავთოთ ახლა პირდაპირ ეთერში, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი და ხელოვნებაცოდნე. ქალბატონი მარინა, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გულისხმობა რომ ჩვენთან არ ხართ, მაგრამ გვიხარია რომ ჩართვას ვახერხებთ. მოდით დავიწყოთ პირდაპირ რამდენად მოთხოვნადია და არის თუ არა განვითარებული ზოგადად მუსიკის ჟურნალისტიკა საქართველოში დღეს. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის და პლუს ვიტყოდი იმას რომ მადლობა უთხრა საზოგადოებრივ მაუწყებელს ამ გადაცემისთვის. რომელიც გვაძლევს საშუალებას ხელოვნებისა და კულტურის აქტუალურ პრობლემებს შევეხოთ და ის რომ დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ მოგვიწიეთ, სწორედ ამის დასტურია. მადლობა მინდა ბატონ ჩემ წინამორბედ ბატონ გოგა ჩართულანსაც მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ნაწილობრივ ის საკითხები, რომელზეც მეც ვაპირებდი საუბარს რაღაცა ექსკურსიის სახით, პრაქტიკულად მან ასე თქვა ჩემს მაგივრად ეს ექსკურსი გააკეთა. ამიტომ მე შევჯერდები და ალბათ დარგობრივ ჟურნალისტიკაზე, კონკრეტულად მუსიკის ჟურნალისტიკაზე გესაუბრები. თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ დარგს და ზოგადად მუსიკის ჟურნალისტიკას მედიისთვის, ამაზე მე მგონი ორი აზრი არსებობს. მედია ჩვენი საზოგადოების კულტურული აზრის მისიაც აკისრია და ის ფუნქციაც, რომელიც მუსიკას აქვს კულტურულ საგანმანათლებლო გადაცემებში, ან მუსიკალური გადაცემების სახით, ან ახალი ამბების კონტექსტში მუსიკალური მოვლენების გაშუქების თვალსაზრისით, სათანადო კომპეტენციას მოითხოვს. და თუ ჩვენ დღევანდელ ჩვენს ქართულ მედიას პროფესიონალიზმის დეფიციტი აქვს, უპირველეს ყოვლისა პრობლემის სათავეს სწორედ პროფილური და დარგობრივი ჟურნალისტიკის დეფიციტში უნდა ვეძიოთ. ქართველებს ძალიან კარგი გამოთქვა გვაქვს წაღი მეწაღემ შეკაროს და პური მეპურემ გამოაცხოსო. ჩვენს რეალობაში მიღებულია ესეთი თქვა პრაქტიკა, რომ მუსიკის შესახებ ყველა ჟურნალისტი საუბრობს. საუბარი იოლია, ყველა შეუძლია, ამიტომაც ამ ფუნქციას სხვა პროფილის ჟურნალისტები ითავსებენ, რომლებიც იციან ზოგადად ჟურნალისტიკის საფუძვლები, მიკროფონთან, აპარატურასთან მუშაობა, მაგრამ არ იციან მუსიკა. და ეს არც არის გასაკვირი, მათთვის ეს არავის უსწავლებია. აი დათუნა დამემოწმება, რა შრომა ჭირდება მუსიკოს შემსრულებლის ჩამოყალიბებას და იგივე პროცესი უნდა განვოს მუსიკის ჟურნალისტმაც თავის პროფესიის დასაუფლებად. სხვათა შორის ეს ყველა დარგობრივ ჟურნალისტიკას ეხება და განსაკუთრებით ტელეჟურნალისტიკის სფეროში. დარგობრივი ჟურნალისტიკა, კერძოდ მუსიკალური ჟურნალისტიკის აუცილებლობა დროის მოთხოვნით და მედია საშუალებების დარგობრივი ჟურნალისტებით უზრუნველყოფის აუცილებლობით არის განპირობებული. აწლეულების მანძილზე კონსერვატორია ამზადებდა არა საკუთრივ მუსიკის ჟურნალისტებს, არამედ პოლის მცოდნე მრავალპროფილურ მუსიკის მცოდნეებს, რომელთა ყოველწლიური მიღება 2-3 აბიტურიენტით განისაზღვრებოდა. ეს საკმაოდ რთული სპეციალობაა, რომელზეც ჩაბარებისთვის მსურველს დამთავრებული უნდა ჰქონდეს უწყვეტი სამუსიკო განათლების ყველა რგოლი და ჰქონდა შესაბამისი საბაზრო განათლება ყველა მუსიკალურ თეორიულ საგნებში. მერწმუნეთ, რომ არც ერთი სახელოვნებო დარგი არ საჭიროებს ესეთ ხანგრძლივ განათლებას, სპეციალურ განათლებას, რაც სამუსიკო განათლებას სჭირდება. და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ დღესდღეობით პროფესიულად გამართული ყველა რეიტინგული სამუსიკო გადაცემა, რაც კი არსებობს ქართულ სივრცეში, განსაკუთრებით რადიოში, იმიტომ რადიოში ბევრია მაინც მუსიკალური გადაცემები, კონსერვატორიის კურსდამთავრებულებით არის დაკომპლექტებული. მაგრამ იმ მზარდ მოთხოვნებს, რომელსაც დღევანდელი მედია აჩენს, განსაკუთრებით ახალი ამბების გადაცემის ფორმატში, ეს კადრი ვერ ფარავს. მე უამრავი შემიძლია მაგალითი მოვიყვანოთ იმისა, თუ რამდენად კომპეტენტური არიან ზოგიერთი ჟურნალისტები სატირიალი რომ არ იყოს. მაგალითად, ცნობილი საფორტეპიანო ნაწარმოები ბერლიოზის ფანტასტიკური სიმფონია. ხო? გეცინება ხო და თუ? მე კი. მალერის სიმღერების და გარდაცვლილ ბავშვებზე, როცა გესმის მკვდარი ბავშვების სიმღერები, და მე პირადად მქონდა გამოცდილება, როდესაც ჩემი კონცერტის პროგრამა ჩამოთვალეს როგორც შოპენის ლისტის და პოლონეზის ნაწარმოები, როცა შოპენის პოლონეზს ვასრულებდი სპეციალურად. მაგალითად, სიმფონია კვარტეტისათვის
ან რა ჟანრს მიეკუთვნება სიმფონიური ვოკალური კონცერტი, ან მოცარტის ნაწარმოები რე მაჟორი. აი ასეთი ტექსტი რო გესმის ტელეეთერიდან და ეს არ გეგონოთ რომ ასე ვთქვათ მოგონილი ამბებია მეუტრირებას არ ვახდენ ეს მარგალიტები სულ ჩვენი ტელეეთერიდან ნასესხები ციტატებია უმეტესად გასული წლების ახალი ამბების სიუჟეტებიდან ვიდრე ტელევიზორის ერთგული მაყურებელი ვიყავი ხო უფრო ინტერნეტზე ვარ გადართული ქალბატონო მარინა, მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ მუსიკა და დღევანდელობა ბაკალავრის პროგრამა, რომელიც ახლა არის თბილისის კონსერვატორიაში და ასევე მინდა რომ კომენტარი გავაკეთოთ. თქვენ ახსენეთ რომ ყველაზე ხანგრძლივი სწავლა ჭირდება მუსიკის მცოდნეს, ხო? განსაკუთრებით დღეს, როდესაც ამდენი ახალი მუსიკა იწერება, იქმნება და პრინციპში ფეხი უნდა აუწყო აუცილებლად დღევანდელ გამოწვევებსაც და ყოველდღიურად იცვლება მუსიკის წესებიც, ხო? რამდენად კარგად ისწავლება, რამდენად არის თანამედროვე დახვეწილი ეს პროგრამა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში და რამდენად სწორად ისწავლება მუსიკალური ჟურნალისტიკა დღეს საქართველოში. ეხლა მოგახსენებთ მაგის თაობაზე ზუსტად. მე ვახსენე რომ მუსიკისოდე მრავალპროფილურია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის მომავალი პედაგოგიც არის, კვლევარიც არის, რომელმაც ცხადია მე უნდა გააგზავნოს სწავლა მაგისტრატურაში, ან შესაბამის რაღაცა ასე ვთქვათ დაწესებულებაში გააგზავნოს თავისი პრაქტიკული საქმიანობა. მათ შორის ეუფლება ჟურნალისტიკას, კრიტიკასაც, მაგრამ ეს იმდენად მცირე დოზით არის წარმოდგენილი მის ბებერთელა სასწავლო გეგმაში, რომ გითხრათ ზუსტად რომ ჟურნალისტებს უშვებთ ხო მუსიკისოდნების სახით არ ვიქნები მართალი, თუმცა საბაზო განათლება, საფუძვლიანი განათლება მათ ბევრად უკეთესია. და აი ყოველივე ამის ფონზე კონსერვატორიაში 2013 წლიდან ამოქმედა პროგრამა მუსიკა და დღევანდელობა, რომელიც ერთ კუთხეში აერთიანებს ორ სპეციალობას: მუსიკის ჟურნალისტიკას და მუსიკის ტექნოლოგიას. მუსიკის ჟურნალისტიკის სასწავლო გეგმაში კომბინირებულია ზოგადი ჟურნალისტიკის და სამუსიკო განათლებისათვის საჭირო საგნები, როგორც ჟურნალისტიკის მთელი სპექტრი მედია თეორიებიდან, მუსიკის ჟურნალისტიკის, კრიტიკის, მუსიკალური პროგრამების, დრამატურგიის, რედაქტირების და მოკლედ მედია ენის, მედია მენეჯმენტის, მედია ეთიკის და სხვა, ესე ვთქვათ, სპეცკურსების სახით და სამუსიკო განათლებისთვის საჭირო საგნები, მთელი სპექტრი მუსიკის ისტორიების, მსოფლიო, ქართული, პოპ-მუსიკა, ჯაზი, კინო, თეატრი, მუსიკა ტექნიკურ მედიაში, მუსიკის თეორიის საფუძვლები, მუსიკალური ნაწარმოების ანალიზი, მაგრამ ეს ყველაფერი მცირე დოზით, სწორედ ისეთი ლაფსუსები არ მოუვიდეს პრაქტიკული საქმიანობის დროს, რომელიც უკვე მოგახსენეთ. და ამას ერთვება კიდე საუნივერსიტეტო სასწავლო კურსების მოდული, რომელშიც აკადემიური წერიდან დამთავრებული ფსიქოლოგიით, ასევე მთელი საგნების სპექტრია წარმოდგენილი. მიზანი არის ამ პროგრამის მოამზადოს სამუსიკო ხელოვნების ბაკალავრი მუსიკის ჟურნალისტიკის სპეციალობით. შეთავაზების მიზეზი თანამედროვე შრომითი ბაზრის გამოწვევების უკავშირდებოდა, რომლის შემუშავებასაც წინ უძღოდა ჩატარებული კვლევა. შედეგებმა გვიჩვენა, რომ შრომის ბაზარზე მუსიკალური ჟურნალისტიკის ან ელექტრონული მუსიკის სფეროში, მუსიკის ტექნოლოგიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, დასაქმებულთა შორის პროფესიონალიზმით ერთეულები გამოირჩეოდნენ. დიდ უმრავლესობას კი პროფესიონალიზმი თვითგანათლებით ჰქონდათ მოპოვებული, ან მხოლოდ პრაქტიკული გამოცდილებით მიღებული უნარები და დარგის თეორიული საფუძვლების ოდის უქონლობა აშკარა იყო. და აცეთ მომატებული მედია საშუალებების და მაუწყებლობის პირობებში ქვეყანაში შესაბამისად მზარდი გვეჩვენა აღნიშნულ სპეციალობებზე მოთხოვნა. ამიტომ კონსერვატორიამ საკუთარი მისიის, აკადემიური სწავლების გამოცდილებიდან და იქიდანაც რომ აკადემიური და მატერიალური რესურსი საამისოდ ჰქონდა, რეალურად შესაძლებლად მიიჩნია უზრუნველყოს დარგი ახალი საგანმანათლებლო პროგრამით და ფაქტიურად აი დღეს არსებულ ამ პროფესიულ დეფიციტს ვცდილობთ ამითი შევავსოთ.
მიუხედავად იმისა, რომ ბევრ უნივერსიტეტში ჟურნალისტებს ამზადებენ უფრო ზოგადი პროფილის ჟურნალისტებს, რომელიც ვერ ფარავენ იმ სეგმენტს, რომელიც ჩვენი პროფილის არის, ამიტომ მე ვიტყოდი ეს უფრო უნიკალური პროგრამაა, რომელიც სწორედ დარგობრივ ჟურნალისტიკას ემსახურება. ძალიან მიხარია, რომ არის ასეთი პროგრამა და მინდა რომ ვუსურო საქართველოს მეტი ხარისხიანი, ღრმად და სწორად განათლებული ნიჭიერი მუსიკალური ჟურნალისტი და მუსიკის კრიტიკოსიც და თქვენ პირადად გისურვებთ ჯანმრთელობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მიიღეთ მონაწილეობა დღის კოდში. აუცილებლად გელოდებით სტუდიაში ძალიან ახლო მომავალში, რომ კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ და სხვა საკითხებზე. გასწორება სტუდიაში მოსვლის ფიზიკურად კი ბატონო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონი მარინა ქავთარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი და ხელოვნებაცოდნე.